საკრებულოს ხდომა გაიმართა ბათუმში. დეპუტატების გადაწყვეტილებით დღეს ბათუმის ბიუჯეტში 1.5 მილიონი ლარი ცვლილება განხორციელდა. ძირითადად შემოსავლების ხარჯზე გაზრდილი ბიუჯეტი გზების შეკეთებას, კულტურულ და ჯანდაცვის პროგრამებს, მერის შენობის რეაბილიტაციას და წყლის სისტემის რეაბილიტაციას მოხმარდება. ყველაზე დიდი უკმაყოფილება ნაციონალურ მოძრაობაში ბიუჯეტში იმ კომპონენტმა გამოიწვია, რომელიც აიპი ბათუმის კორპუსის ყოფილი თანამშრომლების სამსახურში დაბრუნებისთვის უნდა დაიხარჯოს. მას შემდეგ, რაც სამი ინსტანციის სასამართლოში ზურაბ ნაკაიძემ ყოფილ თანამშრომლებთან დავები წააგო, ვალდებულია 17.000 ლარის ოდენობის ნაცდური გასცეს, 26.000 ლარი აღდგენილი თანამშრომლებისთვის სახელფასო ფონდი გაწეროს. გიორგი კირთაძე აღნიშნავს, რომ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებული პირების ხარჯზე ბიუჯეტი არ უნდა ზარალდებოდეს და ამ ქმედებებისთვის აიპის ხელმძღვანელმა და ქალაქის მერმა პასუხი უნდა აგონ. დღეს ბიუჯეტში შემოდის ცვლილება, სამი შტატი ემატება ბათუმის კორპუსს და ნასტური სანაზღაურება ხდება რაღაც კონკრეტული თანხით იმ ადამიანების მიმართ, ვინც ერმაკომა და ნაკაიძე პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლა. ბატონმა ნაკაიძემ დღეს გამარტა, რომ მას შინაგანად ესე ჯეროდა, რომ ეს ადამიანები იყვნენ გასაშვები და დღესაც ესე ფიქრობს. მარტივი კითხვა დავსვი, ბატონი ნაკაიძის და ერმაკოვის შინაგანი წმენა, ჩვენ ფული რატო უნდა გვიხდებოდეს გადასახადის გადამხდელებს ადამიანებს, ვინც ამ ქალაქში ცხოვრობთ? ბატონმა ნაკაიძემ ყველა ხელფასი უნდა უნაზღაუროს, რაც ამ პერიოდის განმავლობაში ამ ადამიანების სამსახურიდან გაუშვა. შტატები უნდა დაამატოს და პლუს ამას მან დაიქირავა სპეციალურად ადვოკატი იმისთვის, რომ პროცესები მოიგო და წააგო სამი. მაინტერესებს, ვინ აგებს ამ თანხებზე პასუხს? მიმდინარე პროცესია. პროცესია, როდესაც ღებულობს სამსახური სუფროსი ერთ გადაწყვეტილებას, რომელიც მიაჩნია სწორად. მაგალითად, იგივე შემილა მეთქვა, რომ ასეთმა გადაწყვეტილებამ დღეს ძალიან ბევრი ოჯახი, ბევრი კორპუსი უკეთ ბევრად უკეთეს მდგომარეობაშია. ფეკალით რო იყოს სავსე სადარბაზოები, პადვალი, სარდაფები, დღეს 70-მდე კორპუსში ეს გამოსწორებულია. უამრავი სახურავი, ესე იგი მე ვერ ვხედავდი მაგ შესაძლებლობას, ხო, რომ მივიღე გადაწყვეტილება, ასეთი შედეგი მიმეღო. ჩემის აზრით ეს შედეგი უფრო მეც ნიშნავს, ვიდრე ის 15000. ნუ მასე გამოდის.